მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ეთერშია საზოგადოებრივი არჩევანი სპეციალური გამოშვება და მე წარუძღვები ამ გადაცემას მისი ავტორის ნაზიმ მეშველიანის არ ყოფნის გამო ამ წუთას მიწევს ეს გადაცემის წაყვანა და ჩვენი გადაცემის მთავარი თემა არის დღეს ხმაური დღისა და ღამის საათებში, რომელიც ხშირად დასაშვებზე იმდენად მაღალია, რომ ადამიანები ამასთან დაკავშირებით წუხან, მიმართავენ სხვადასხვა დაწესებულებებს, ჩივიან, აპროტესტებენ და ხშირად გაუსაზლის მდგომარეობაში არიან. სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ ხმაური, რომელიც თითქმის ყველას აწუხებს და ამაზე ძალიან ბევრი საუბრობს, რატომღაც არ აღმოჩნდა მხარდაჭერილი საქართველოს პარლამენტის იურიდიული კომიტეტის მიერ. ანუ ხმაურის შესახებ კანონ, რომელიც თბილისის საკრებულოს იურიდიული საკითხის კომიტეტის თავმჯდომარემ წარადგინა 2016 წლის იანვარში, ხმები დააკლდა ამ კანონის მიღებას და ეს კანონი სამწუხაროდ ჩავარდა. ჩვენ არ დავიწყებთ იმაზე ხანგრძლივ საუბარს, თუ რა ზიანის მომტანია ზოგადად ხმაური არამარტო ღამით, არამედ დასაშვებზე მეტი, როდესაც არის დღის განმავლობაში, როგორ ურღვევს ის ადამიანს სიმშვიდეს, თქვათ, არაძლევს სამუშაოს შესრულების ნორმალურ შესაძლებლობას, ურღვევს ღამით ძილს და ზოგადად აზიანებს ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ჩვენ ამ თემაზე სასაუბრო დღეს სპეციალურად მოვიწვიეთ უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ბატონი ნიკოლოზ ჟავანაძე და ბატონი ალექსანდრე მამუჩიშვილი, მოქალაქე, რომელიც არის ამ საკითხით ყველაზე მეტად ერთ-ერთი ყველაზე უფრო შეწუხებული და დაზარალებული მოქალაქე, რომელმაც ამ მიმართულებით სამართლებრივი ნაბიჯები გადადგა და თუ რა რეზულტატი მიიღო ამას გადაცემის განმავლობაში. ჩვენ ერთად ვნახავთ და მოვისმენთ, რაც შეეხება ჩვენ სტუმრებს. სანამდე ჩვენ სტუმრებს ამ პირველი შეკითხვით გადავიდოდეთ, მე მინდა თქვენის ნებართვით ვნახოთ მომზადებული ებული სპეციალურად ვიდეო სიუჟეტი, რომელიც ასახავს იმ რეალობას, რომელიც ხდება ჩვენს ქალაქში, ჩვენს გვერდით, აი დღესა და ღამის საათებში გადამეტებული ხმაურის გამო. გთხოვთ, გაუშვათ ვიდეო. ამის საათებში ხმაურთან დაკავშირებით მოსახლეობის უკმაყოფილება სულ უფრო იზრდება. ამ მხრივ განსაკუთრებული პრობლემები იმ მოქალაქეებს ექმნებათ, რომლებიც დედაქალაქის ცენტრალურ უბნებში ცხოვრობენ. მუსიკას და ხმაურს ზოგჯერ ჩხუბიც მოყვება, რის გამოც ხშირ შემთხვევაში პატრულის გამოძახებაც ხდება საჭირო. ქალაქში ღამის საათებში ხმაურის შეზღუდვასთან დაკავშირებული საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში შარშან შევიდა, თუმცა კანონმდებლების სრული მხარდაჭერა ვერ მოიპოვა. მას მხარი მხოლოდ დეპუტატთა ნაწილმა დაუჭირა. მიიღებს თუ არა კანონ პროექტი კანონის სახეს და დარეგულირდება თუ არა აღნიშნული პრობლემა? ამაზე მსჯელობა უკვე ახალი მოწვევის პარლამენტს მოუწევს. თემაზე შორენა კოკორაშვილის სიუჟეტი. ნუგზარ ფუცხრიკიძე 70-იანი წლებიდან ახლედიანის ქუჩაზე ცხოვრობს. ამბობს, რომ ბოლო 10 წელია ღამით მის სახლში გაუსაძლისი მუსიკის ხმა ისმის. მეზობლებს პატრულის გამოძახება ყოველდღიურად უწევთ, თუმცა სასურველ შედეგს ამ დრომდე ვერ მიაღწიეს. იწყება ეს 8 საათიდან და გრძელდება ძალიან ძალიან გვიანობამდე. რა თქმა უნდა, ხალხი ვინც უშაობს
სისტემის ძლებასთან დაკავშირებით სახელმწიფოსი მოქალაქეები დარჩნენ დაუცველები. ეხა დღეს ფაქტიურად ერთადერთი ინსტრუმენტი იმისა, რომ დაიცვას მოქალაქე თავი ესეთი ხმაურისგან, არის ის, რომ მიმართოს სასამართლოს და სასამართლოს მეშვეობით მოახდინოს თავისი შედეგის დაყენება იმ კუთხით, რომ მოხდეს აი იმ კონკრეტული ადამიანის გარკვეულწილად პასუხისგებაში მიცემა თუ დაჯარიმება. ხა ჩვენ მაგალითად, აი როდესაც გამოცდილებაზე საუბრობთ, მე ვიცავ ერთ პიროვნებას, რომელიც ბატონი ალექსანდრე მამუჩიშვილი გახლავთ, აქ თქვენთან ერთად არის. დიახ, ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ალექსანდროს და ანუ მაგალითად, აი ხა ეს ყველას დააინტერესებს, იმიტომ რომ ვინაიდან აი საკანონმდებლო ფაზა ამ კუთხით ცოტა მოიგოჭლებს, ანუ რა არის, როდესაც არის ხმაური, მაგალითად ხა მოსახლეობისთვისაც ეს იყოს საინტერესო თვალსაჩინო, რომ მიხვდნენ თუ როგორ უნდა იმოქმედონ, რომელსაც მათ ხმაური აწუხებთ, უნდა ჩაატარონ ექსპერტიზა. ეს ამ ექსპერტიზას ჩაატარებს კერძო თუ სახელმწიფო დაწესებულებას. ექსპერტიზის ჩატარების შემდგომ უნდა მოხდეს და რომელ სახელმწიფო დაწესებულებას ავალდებულებს აი ეს ექსპერტიზის ჩატარება? ეს თვითონ პიროვნებას შეუძლია ეს ექსპერტიზები, როგორც არის სამხარაულის, არის სახელმწიფო, არის აგრეთვე კერძო ექსპერტიზები. ის ექსპერტიზა, როდესაც ჩაატარებს კვლევას, რომ აი იქ ხო არის დაწესებული სახელმწიფოს მიერ რეგულირებულია დაშვებული ნორმები, თუ ამ ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ეს აღემატება დასაშვებ ნორმას, მაშინ პიროვნება უკვე მიდის სასამართლოში ამ მტკიცებულებით, რომ მართლაც აღემატება დასაშვებ ნორმას და მოითხოვს იმ პიროვნებისგან კონკრეტული ქმედების განხორციელებას, ანუ საიზოლაციო სამუშაოების ჩატარებას, ამ თქვათ თანხას ითხოვს, რომ მაგალითად პიროვნება შეუძლია ისიც მოითხოვოს, რომ გადაუხადოს თანხა და შემდგომ ისე მოითმინოს, იმიტომ რომ ანუ გადავიდეს მაგან, ეს უკვე სარჩელის ის არის პრეროგატივა, ანუ რას ითხოვს ის სარჩელში. მოთხოვნა თვითონ უნდა დააპირდეს და დაჯარიმება შეუძლია მოითხოვოს და სასამართლოს შემდგომ გადაწყვეტს ამას, მაგალითად დაეკისრება, მოპასუხეს, ანუ ამ შემთხვევაში იმ დამრღვევს, ან რაღაც კონკრეტული საქმის გაკეთება იმ მიმართულებით, რომ ან უნდა მან შეასრულოს ის დავალება, რომ საიზოლაციო სამუშაოები გააკეთოს, აკვეთოს ხმაური, ამ თქვათ სავალდებულო თმენის ვალდებულებასთან დაკავშირებით მიიღოს შესაბამისი ზომები და მხარეები მორიგდნენ და აი ესეთი გადაწყვეტის შემდგომ სასამართლოს მიიღებს გადაწყვეტილებას, მოპასუხე ამ შემთხვევაში დამღვევი ვალდებული არ აღასრულებს გადაწყვეტილება. თუ არ აღასრულებს და სწორედ ამ შემთხვევასთან გვაქვს ჩვენ საქმე, ეს არის უპრეცედენტო ალბათ საქმე ბატონი ალექსანდრე მამუჩიშვილისა და ჩვენი ერთობლივად, რომ თუ არ აღასრულებს უკვე აქ არის სისხლის სამართლის დანაშაული, რომ როდესაც სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ასრულებს კონკრეტული პიროვნება, უკვე პიროვნება იჯება ამ კუთხით, ორ წამდე თავისუფლების აკვეთას ითვალისწინებს ეს მუხლი და პიროვნება პასუხისგებაში მიეცემა. აი ეს არის ამ წუთას გამოსავალი. მაგრამ თქვენ თვითონ სიუჟეტით ნახეთ, რომ იყო კანონპროექტი შეტანილი, რომელიც ითვალისწინებდა იმას, რომ პატრონს უნდა დაეჯარიმებინა და აღარ დაჭირდება და ყველა სხვა რა აქვს საშუალება. საკმაოდ ძვირადღირებულია სიამოვნება და დროც არის. ეხა ეს სამართლოში, ეხა ეს საქმე, რომელიც ჩვენ ეხა აი საუბრობთ ამ კონკრეტულ საქმეზე, ფაქტურად მიდის 12 წლიდან, მიდის 2012 წლიდან, ხო? სამ უკვე წლებია რა, საკმაოდ დიდი ხანი გრძელდება და ჯერ ფული, ჯერ დრო, ამ ყველაფერს ძალიან დიდი შეხომა ჭირდება და ამიტომ კარგია, რომ სახელმწიფო აიღებს ვალდებულებას, მაგრამ თქვენ თორაც ნახეთ, რომ სახელმწიფო ბუსუსები
Gidiyor.
ეს არის